ჩვენი სტუმარია ჟურნალისტი გიორგი ბერიძე, რომელმაც გადაიღო დოკუმენტური ფილმი სახელწოდებით „ჯარისკაცის შვილი“. თემა ეძღვნება შალვა თორდიას ოჯახს, რომელმაც ლამსტორფის ტყვეთა ბანაკში გარდაცვლილი მამის განსასვენებელს მიაგნა. დილამშვიდობისა, გიორგი, დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დილამშვიდობის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. Tema ცოტა სევდიანია, დრამატული, ტრაგიკული, თუმცა ფინალი მაინც აქვს ძალიან პოზიტიური და ძალიან საინტერესო. Რაც შეეხება თავად ფილმს, ფაქტიურად ორ ნაწილად მომზადდა ეს ფილმი. Პირველი ფილმი გაკეთდა 2018 წელს, როდესაც ბატონმა ვაჟა თორდია მოგეხსენებათ, ცნობილი ავიამშენებელია. Პირველად იმოგზაურა ლამსდორფში, სადაც მიაგნო მამის საფლავს და ჩამოიტანა ფოტომასალა. Ეს ამბავი კი შეიტყო ოჯახის ახლობლისგან, ნატალია ვურცელისგან, მას შემდეგ რაც გაიხსნა საბჭოთა დროინდელი არქივები, მოიხსნა გრიფიც საიდუმლო და გახდა ცნობილი, სად იყო დაკრძალული ბატონი ვაჟას მამა შალიკო თორდია. Ის ერთადერთი ტყვე ჯარისკაცი იყო ლამსდორფის ტყვეთა ბანაკში 44000 ჯარისკაც შორის, რომელიც იყო ქართველი. Უკვე 2023 წელს მოგვეცა საშუალება მე ბატონ ვაჟას, მის მეუღლეს ქალბატონ ელისაბედ ანასტასიადუს და სამების საკათედრო ტაძრის ღვთისმსახურს მამა გაბრიელ ჯიქიას ერთად წავსულიყავით პოლონეთში, ლამსდორფში და მოგვენახულებინა ეს ადგილი და მიგვიღო მონაწილეობა ცერემონიალში, რომელიც ყოველ წელს იმართება 17 მარტს, მას შემდეგ 1945 წლიდან, რაც განთავისუფლდა საბჭოთა ჯარების მიერ ეს ტყვეთა ბანაკი და ყოველ წელს აღინიშნება ეს თარიღი. საგულისხმოა ის ფაქტი, რომ ბატონ ვაჟას დიდი სურვილი იყო სასულიერო პირი წასულიყო პოლონეთში და ეკურთხებინა საფლავი. Მემორიალური საფლავია ფაქტიურად, იქ 4 ნაწილად არის გაყოფილი უზარმაზარ ტერიტორიაზე. 1941 წელს, 42, 43 და 44 წელს გარდაცვლილი ჯარისკაცები, სადაც არიან დაკრძალული. ფაქტიურად მეორე მსოფლიო არაერთი ადამიანის ბედი გადაწყვიტა, ასე ვთქვათ. ანუ პროცენტულად დავავიღოთ საბჭოთა რესპუბლიკები, ყველაზე მეტი ჯარისკაცი, ყველაზე მეტი ქართველი საქართველოდან იქნა გაწვეული, 700000 ჯარისკაცი და 300000-ზე მეტი მებრძოლი და საქართველოს მოქალაქე საქართველოში არ დაბრუნებულა. რა თქმა უნდა, ბედის წერა იყო თორდიების ოჯახისთვისაც. Მეორე მსოფლიო ომი, როდესაც შალიკო თორდია გაიწვიეს ომში, მას 4 შვილი ყავდა, მცირეწლოვანი შვილები და მალევე დაიჭრა. საიმკურნალა, დაბრუნდა საქართველოში, თუმცა მამამ გააბრუნა, ვინაიდან კომუნისტი იყო მამა, კოლმეურნეობის თავმჯდომარე და მოტივი იყო ის, რომ იდეოლოგია ფაქტიურად, როდესაც მე სხვის შვილებს უშვებ ომში, ჩემი შვილი არ უნდა იყოს სახშიო. Ძალიან გაუჭირდა ოჯახს 4 მცირეწლოვანი შვილი. Ძალიან ბევრ შრომობდა ბატონი ვაჟას დედა, ავად გახდა და შეუძლებელი იყო შვილების შენახვა და იძულებული გახდა, რომ შვილები ჩაებარებინა ზუგდიდთან ახლოს მდებარეობს ზუგდიდში ფაქტიურად. Მაშინ უპატრონო ბავშვთა სახლზე ძახდნენ შვილები. უმძიმესი ცხოვრება გაიარა ბატონმა ვაჟამ, უმძიმესი ბავშვობა. როდესაც მაყურებელი ნახავს ამ ფილმს, ზუსტად ასე იწყება ინტერვიუ, რომ მე ფაქტიურად ბავშვობა არ მქონიაო. Და როდესაც ასე მძიმე ცხოვრებას გადის ადამიანი და მაინც მიაღწევს ამ ცხოვრებაში განათლებას, კარიერას და როგორც აღნიშნე, ფუძემდებელია ფაქტიურად ქართული ავიამშენებლობის ვაჟა თორდია. აი ეს ბევრს მეტყველებს, რომ ნიჭიერმა ადამიანმა მაინც არ დაყარა ფარხმალი, მიიღო განათლება და მიაღწია კარიერულ, ასე ვთქვათ,
Zenit, da, cinstulas, da, armatebas. Rače, heba, films, da, ჩვენს იქ ჩასვლას, იყო უმძიმესი, გარემო, აურა, არის უსაშინლესი, მიუხედავად, იქ დაუშვათ, არის ტრიალი, მინდორი, იცირო, საფლავები, არის მემორიალი, მაინც იგრძნობა. ისტორია, ყველაფერი თანდებს, ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა, ეს ტრაგიზმი თანახლავს ამ ყველაფერს და როგორი ჩადიხარ იმ ადგილას და განცდა თავისთავად გეუფლება. Cit raris, mamis ce sa fie informația facturat arici. Samozdat hutmetic eli aris vago, misi cari ele da ucvat, ah muacenda ici sadaris misi saplavi. Es batoni vajastui si ho umzimesi. Otrceri o ceasului, nu pandemia am și ușa la heli, COVID pandemia am dat în perioada ce vercea vida, dar me ce mi tu alit nahe, roguri canți de bit, mi ahla mami sa aplauzi, memorial s-a dat țăria, mami sa heli da goari, biografia. Cartul limitat ce ai dat, ne trebuie. Cartul limitat ce ai dat, anet. Sugdiz Israelului, Sopelze, Daiec, Eridan, Mami Seulik, Armi Damodan, Amoi, Romic, Adami Muabnia, Imadgil, Sadat, Savara, Udot, Mamari, Dakrzaluli, Ormos, Daot, Hiatas. Atunci მებრძოლთან ერთად და ახლა რო ჩავედით წამოიღო სამების ლავრიდან მიწა და მიმოაბნია იმ ადგილს სადაც აი საფლავებია და რაც მთავარია შალიკო თორდიას სული და იმ დანარჩენი 54000 პატიმრის სულებისთვის ბანაშვიდი ჩატარდა ორჯერ და ეს ძალიან სიმბოლური იყო ზუსტად დაემთხვა იმ პერიოდს როდესაც ტარდებოდა ეს ცერემონიალი სხვათაშორის 2018 წელს როდესაც მე მოამზადე პირველი ფილმი ეს ფილმი ითარგმნა პოლონურ ენაზე და რო ჩავედი მე როგორი გამოხმაურება მოყვაც ამ ფილმს აი მე გეტყვით ზუსტად ამ თემაზე ვსაუბრობ მე რო ჩავედი Lamsdorpში და მეორე მსოფლიო ომის მუზეუმში, სადაც უამრავი მასალა არის შენახული იმ ტრაგიკული და არაადამიანური ფაქტების შესახებ, როგორც ექცეოდნენ საბჭოთა ჯარისკაცებს, სხვათაშორის მიცნობდნენ. Და მე ეს გამიკვირდა, გავოცდი და მე სიამოვნა კიდევაც, იმიტომ რომ ფაქტიურად ვაჟა თორდიას შესახებ ინფორმაცია ამ ფილმის შესახებაც გაიგეს იქ დამთვალიერებლებმა და მკვლევარებმა და ასევე მიცნობდნენ მეც და ვაჟა თორდია არის ერთ-ერთი, ალბათ ერთადერთი მაგალითი, რომელიც მათ 75 წლის შემდეგ მიაკვლია მამის საფლავს, ყურადღებას აქცევს, შეძლებს გარად ყოველწლიურად ჩადის და პატივს მიაგებს არა მარტო მამის ასევე სხვა დანარჩენი ჯარისკაცების ხსოვნას. Და ყოველას ყურადღება მიიპყრო და ყოველას შეატყობინა თუ რამხელა ღვაწლი დასდო ასე ვთქვათ მამამისმა და იმ სხვა დანარჩენმა ქართველმა რომელიც ომობდა და იბრძოდა ქვეყნისათვის ხო? Ну, машинდელი ქვეყნისათვის იდეოლოგია ასეთ იყო. Აღსანიშნავია ის ფაქტი რომ აი ამ ბანაკში ლამსდორფის ტყვეთა ბანაკში ამ საბჭოთა ტყვეებზე ტარდებოდა ექსპერიმენტები, გამოცდები ტარდებოდა. Minimaluri საკვები, კარტოფილის ნახარშს ფაქტიურად ეს საჭმელი არ არის დასალებიო პრო ხა მაქსიმალური შრომა ფიზიკური დატვირთვა და რამდენს გაუძლებდა ასეთ ფაქტიურად ვერც ვერავინ ვერ გაუძლო გარდა ერთი ადამიანისა რომ არა ეს ადამიანი მსოფლიო და კაცობრიობა ვერც გაიგებდა იმ ჯოჯოხეთურ რეალობაზე რაც ლამსდორფის ტყვეთა ბანაკში ტარდებოდა ერთი ადამიანი გადარჩა 54000 ტყვიდან და ზუსტად მან გამოსცა წიგნი წლების შემდეგ და ასე გაიგო მსოფლიო ამ საშინელების შესახებ თუმცა ბანაკი იყო ორ ნაწილად გაყოფილი ანუ წითელ ჯვართან მემორანდუმი არ ჰქონდა საბჭოთა კავშირს გაფორმებული და იმიტომ ექცეოდნენ ასე არა ადამიანურად საბჭოთა ტყვეებს თუმცა მეორე ნაწილში იყვნენ ამერიკელი, ევროპელი ტყვეები და მათ ფაქტიურად საკურორტო პირობები ჰქონდათ შექმნილი, თეატრი, ნორმალური კვება, სოციალური მომსახურება, საბანკო ანგარიშები, შეხვედრები, პაემნები ოჯახის წევრებთან. აი ესეთი რადიკალური სხვაობა. გიორგი, ძიმე ამბების მიუხედავად, აი ახლა რაზეც საუბრობთ, იმ ძიმე სიუჟეტის მიუხედავად, რაც ფილმში შეხვდება მაყურებელს, როგორც ახსენე აქვს პოზიტიური ფინალი ფილმს. Ai, როგორც ჟურნალისტს, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ადამიანამდე მივიდეს
ძიმე სიტუაციაც, ძიმე სიუჟეტიც პოზიტიურად. Თუ ეს შესაძლებელია, შეძლებს დაგვარად, რომ ფინალი იყოს და მომავალი დამაიმედებელი, ასე ვთქვათ, საზოგადოებისთვის. Ამ ფილმის ფინალი და პოზიტივი არის ბატონი ვაჟა თორდიას განვლილი ცხოვრება და ბიოგრაფია. Მიუხედავად განვლილი მძიმე ცხოვრებისა, მძიმე ბავშვობისა, მძიმე ახალგაზრდული წლებისა, მოახერხა შემდგარ იყოს პიროვნება, შემდგარ პიროვნებად მიიღო განათლება, მიიღო უმაღლესი საავიაციო განათლება და დღეს თუ შეუძლია იამაყოს საქართველოს მიღწევებით, ერთ-ერთი არის ავიამშენებლობა, რომელიც არის ფლაგმანი, შეიძლება ითქვას და მოწინავე მსოფლიოში და საქართველოს სხვადასხვა მიმართულებით თუ იცნობენ, იცნობენ ავიამშენებლობითაც, რომელიც მაგალითია იმისა და იმის მომცემი, იმისა თუ როგორ შეიძლება ადამიანმა ნულიდან დაიწყოს ყველაფერი და როგორ შეიძლება წამოდგეს ფეხზე და თავისი მიზანს სწრაფად ცხოვრება მარგა აბოროტა. Პირიქით, ბატონი ვაჟა არის, ბატონი ვაჟა არის მაგალითი იმისა, როგორი უნდა იყოს ადამიანი, როგორ უნდა იყოს ჰუმანისტი. ბატონი ვაჟას სახელს მარტო ავიამშენებლობა არ უკავშირდება. Რაც მე ვიცი, ბევრი რამე არც ვიცი და ალ სამომავლოდ ბიოგრაფიულ ფილმს ალბათ მომამზადებ ბატონ ვაჟაზე, ამის დიდი სურვილიც მაქვს. Ორი ულამაზესი ტაძარი აუშენა საქართველოს. Ერთი არის თავად საავიაციო ქარხანასთან, მეორე კიდევ ზედა ეწერში, ზუგდიდის რაიონში აუშენა თავის თანასოფლელებს, იმიტომ რომ ამ სოფელში ტაძარი არ იყო და შორმანძილზე უწევდათ სიარული წირვალოცვაზე. დღეს იქ წირვალოცვა შედგება და ასე ვთქვათ, ეს საქმე საშვილოარი და ასე ვთქვათ, მის მაღალ სულიერ ინტელექტსეც მეტყველებს, ასე ვთქვათ. ასევე მემორიალი, მეორე მსოფლიო ომის მემორიალი ზედა ეწერში. თქვენ უნდა ნახოთ, როგორ მოწესრიგებული არის. Რაც დრო გადის, სამწუხარო რეალობაა, რომ დავიწყების მტვერი ედება ამ თემას, თუნდაც საქართველოში. Მაგრამ ბატონი ვაჟასთვის ეს ასე არ არის და ზედა ეწერში არის ასეთი მემორიალი და ერთსაც აღნიშნავ. Მე როდესაც ვიყავი ლამსდორფის მეორე მსოფლიო ომის მუზეუმში, წარმომადგენლებმა მითხრეს, რომ სკოლის მოსწავლეები სპეციალურ პროგრამას გადიან სასწავლოს, რომ იცოდნენ რა იყო მეორე მსოფლიო ომი, რომ იცოდნენ რა არის ფაშიზმი და სისასტიკე. და მიყავთ ბავშვები და არა მარტო ბავშვები, ჯარისკაცები ათვალიერებენ ამ მემორიალურ საფლავს და ალაგებენ. და განამარტო პოლონეთიდან, გერმანიიდან გადმოდიან სკოლის მოსწავლეები და ჯარისკაცები, ეცნობიან მეორე მსოფლიო ისტორიას, ფაშიზმის სისასტიკეს და ისინიც კი ალაგებენ იქაურობას, რომ მათ იცოდნენ და მათ შთამომავლებს ზოგადად ეს განცდა აქვთ ამ წინაპრების მიერ ჩადენილი ამ ნამდვილად და ასე ეცნობიან და ასე უნერგავენ მოზარდთაობას. ამ განვითარდნენ ასე საკუთარი შეცდომების შეცნობის შედეგად და აი ესეც ალბათ გასათვალისწინებელია ჩვენთვისაც, რომ შუა საქართველოს ისტორიის, უახლესი ისტორიის ნაწილი არის მეორე მსოფლიო ომის ომიც. უნდოდა თუ არ უნდოდათ იმ ახალგაზრდებს, რომელთა თუნდაც სიცოცხლე შეეწირა და დარჩნენ უცხო მიწაზე, ასე ვთქვათ, მათმა შთამომავლობა მიცოდეს რა არის მეორე მსოფლიო ომი და ეს ერთ-ერთი მაგალითია, თუნდაც აი ეს ფილმი მე რაც გავაკეთე, ძალიან საინტერესო იყო ამ თემაზე მუშაობა, ემოციურიც, მძიმეც, მაგრამ როგორც ჟურნალისტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და თუ კი დაინტერესდება მაყურებელი, ამის ნახვა შეუძლია YouTube არხზე გიორგი ბერიძე ან ვაჟა თორდია, სადაც ორივე ფილმია განთავსებული. ეს ფილმი არ არის მარტივად სანახავი, ძალიან ემოციურია და ისტორიის მნიშვნელოვან მომენტებს შეიცავს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ გიორგი და დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და გამიშვებით. მადლობა, რომ დამითხეთ. ჟურნალისტი გიორგი ბერიძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.